არ გავკადენიერდები და არავის ჭკუისწავლებას არ დავუწყებ, უბრალოდ დავისესხები იმ ქართველ მოღვაწეებს, რომელთა პატრიოტიზმსა და კეთილსინდისიერებაში ჩვენი ჭვი არ გვეპარება. მაგალითად, ივანე ჯავახიშვილი ამბობდა, რომ არც სპარსელებს, არც მონღოლებს, არც არაბებს და არც თურქებს არ გაუკეთებიათ ის, რაც გაუკეთა რუსულმა ხელისუფლებამ და მისმა ეგზარქოსებმა ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიას და არა მხოლოდ ეკლესიას, არამედ ჩვენ სახელმწიფოებრიობას. დიახ, რუსეთი ოკუპანტია, მას ჩვენი ქვეყნის 20% აქვს ოკუპირებული და ყველაფერი ის, რაც რუსულია, ჩვენთვის აზიანოა. ჩვენთვის ერთი მარტივი ალგორითმი არსებობს. თუ რუსეთს მოსწონს, ის დამღუპველია და თუ ჩვენ რუსეთი პოლიტიკას გვიწონებს, მაშინ ამ პოლიტიკას ჩვენ უსკროლსკენ მივყავართ. აქედან გამომდინარე, ეს კანონი, რომელიც ჩვენი ისედაც პოლარიზებული სახელმწიფოს გახლეჩას უწყობს ხელს, არის რუსული და მასზე უარი უნდა ვთქვათ. თუ ჩვენ ამ კანონს მივიღებთ, მაშინ ჩვენ მეტაფორულად რომ ვთქვა, უარი უნდა ვთქვათ იმ ქართველებზე, რომლებიც შუაგულ ევროპაში ცხოვრობდნენ საუკუნეების წინ და ქართულ საქმეს აკეთებდნენ. ესენი არიან მთაწმინდელი მამები. ჩვენ უარი უნდა ვთქვათ მაშინ სულხან საბაურ ბელიანზე, რომელსაც ხსნად ევროპა მიაჩნდა. ჩვენ შინ დაბრუნების საშუალებას ვუსპობთ იმ ქართველებს, ჩვენი ქვეყნის იმ მოქალაქეებს, რომლებიც ახლა ემიგრაციაში არიან და სტატისტიკა ამბობს, რომ მილიონობით ადამიანია წასული. რათა მათ გაეუმჯობესებინათ თავიანთი მომავალი, მიეღოთ კარგი ხარისხიანი განათლება და კიდე უფრო ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება. ჩვენ თუ აი ეს კანონი მივიღეთ, მაშინ უარს ვამბობთ იმ ახალგაზრდებზე, რომლებიც ახლა ქუჩაში დგანან და ანთებული გულებით ითხოვენ თავისუფლებას. მოკლედ, თუ თქვენ და ჩვენ, რა თქმა უნდა, გვინდა წინსვლა, პროგრესი, აუცილებლად უნდა დავდგეთ ამ ახალგაზრდების გვერდით და უარი ვთქვათ იმ კანონზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის გახლეჩას, ჩვენი საზოგადოების პოლარიზებას, დაყოფას ჩემიანებად და თქვენიანებად, აგენტებად და მოქალაქეებად უწყობს ხელს, არა რუსულ კანონს. ჩვენი ახალგაზრდების გვერდით უნდა დავდგეთ ბათუმში ერასმოედანზე 29 აპრილს 7 საათზე, რათა ერთად გავაპროტესტოთ ყველაფერი რუსული, რაც ჩვენს წინსვლას ხელს უშლის.